შექმენი მცენარის, ცხოველის და ფრინველის, მაგალითად მზესუმზირა, დათვი, არწივი, ილუსტრაციები და გააფერადე. ისრებით კი მოუნიშნე მათ ნაწილები. დააწერე მათი სახელები და ისაუბრე მათ ფუნქციაზე. დავალების შესასრულებლად პირველ რიგში გავხსნათ პროგრამა „სწავლობ თამაშით“. შემდეგ ავირჩიოთ გარემო. Და ერთ-ერთი გამოსახულება, მაგალითად დათვის გამოსახულება. რადგან ჩვენ გვჭირდება გამოსახულების გაფერადება, ავირჩიოთ შავ-თეთრი გამოსახულება და მოვძებნოთ დათვის სურათი. გადმოვიტანოთ ის სამუშაო მაგიდაზე. ამის შემდეგ ავირჩიოთ გასაფერადებელი ფერი, მაგალითად ყავის ფერი. შემდეგ ავირჩიოთ გაფერადების ხელსაწყო და დათვი გავაფერადოთ სხვადასხვა ფერით. დავხატოთ ისარი, ამისთვის ავიღოთ ფუნჯი, რომელიც იქნება წითელი ფერის. და ის არის მიუთითოთ დათვის თავთან. შემდეგ ავიღოთ წარწერის გასაკეთებელი ინსტრუმენტი და დავაწეროთ სიტყვა თავი. დათვის გაფერადება, ისრების გაკეთება და წარწერების დამატება გააგრძელე დამოუკიდებლად. ანალოგიურად გააკეთე სხვა ცოცხალ ორგანიზმებზე და მათ მიუწერე შესაბამისი წარწერები. რა აქვთ საერთო და რა აქვთ განმასხვავებელი ამ ორგანიზმებს? დაფიქრდი, რისი ცოდნა დაგჭირდა დავალების შესრულებისას. როგორ შეასრულე დავალება? რა გაგიჭირდა?